Ჩვენ ახლა ბათუმში ვიმყოფებით, სადაც სულ რამდენიმე საათში დაიწყება ლეგენდების შეხვედრა საქართველოს ეროვნული ნაკრების ლეგენდებსა და ინტერ მილანის ლეგენდებს შორის. Შეხვედრა ბათუმის დროით 7 საათზე დაიწყება და მასში მონაწილეობას არაერთი მსოფლიო წამყვანი ყოფილი ფეხბურთელი ვარსკვლავი იღებს მონაწილეობას მასში. ინტერის შემადგენლობაში არიან ისეთი ფეხბურთელები, რომლებმაც ინტერის შემადგენლობაში არაერთი მატჩი ჩაატარეს და არაერთი ტურნირი მოიგეს, მათ შორის როდესაც ინტერ მილანმა 2010 წელს ტრებლიში ასრულა ეგრეთ წოდებული ტრებლი, როდესაც ინტერმა იტალიის ჩემპიონატი, სერია ა, იტალიის თასი, კოპა იტალია და ჩემპიონთა ლიგა მოიგო. Რა თქმა უნდა, გუნდთან ერთად იმყოფება ამ გუნდის კაპიტანი, ლეგენდარული ფეხბურთელი ხავიერ ზანეტი, რომელიც ინტერ მილანის რეკორდსმენი არის მატჩების ჩატარების კუთხით. გუნდთან ერთად ასევე იმყოფებიან ისეთი ფეხბურთელები, როგორიც არიან უესლი სნაიდერი, ივან კორდობა, გორან პარდევი, დიეგო მილიტო, ლუსი Materazzi, Giulio Cesare da Kideu Beuris Hua, ASEVE Guntan Ertatim Opeba, Soplio Shirterti Sauk Etesona Heam Celi, Ertet Sauk Eteso Shem Tevi, Oriata Sitzlis, Balandoris, Gamarjue Bulli, Luis Figu, Portugalieli, Pergurtelis, Hilvis, Cesas Lebluba Ezleva, Batum Shishak Rebul Kulchemat Kiva, Sace Heva, Sakartolos Nagreb, Sakartolos Nagrebic, Zalink Argi Shemagin Lobitari, Taumokreli, Sakartolos Nagreb Shizaris, Champion Taligis, Gamarjue Bulli, Ahaber Kaladero, Melmas, Milani Shemagin. Ადგილობაში ორჯერ მოიგო ჩემპიონთა ლიგა, ასევე მას არაერთხელ უთამაშია ინტერის წინააღმდეგ, როდესაც ის მილანში გამოდიოდა და სხვათა შორის მას მილანის მაისურით ინტერის წინააღმდეგ გოლიც აქვს გატანილი, როგორც თავად კახაბერ კალაძემ განაცხადა, ინტერის წინააღმდეგ თამაში ყოველთვის საინტერესო და დაძაბული არის და მოხარულია, რომ კიდევ ერთხელ მიეცემა მას ამის შესაძლებლობა. საქართველოს ნაკრებში არიან ისეთი ფეხბურთელებიც, რომლებმაც ახლახან დაასრულეს კარიერა, საფეხბურთო კარიერა, მათ შორის ჯანუ ანანიძე და ლევან ჭედლიძე. პირველად მიიღებენ ისინი ლეგენდების მატჩში ასეთ თამაშში მონაწილეობას. ასევე გუნდთან ერთად იმყოფებიან ზურაბ ხიზანიშვილი, ლევან კობიაშვილი, ალექსანდრე იაშვილი, გიორგი ქინგლაძე და სხვები, ძმები არველაძეები. ნაკრებში ჩამოვიდნენ ისეთი ფეხბურთელებიც, ყოფილი ფეხბურთელებიც, რომლებიც ამჟამად მთავარი მწვრთნელის სტატუსით მუშაობენ, მთავარ მწვრთნელად მუშაობენ სხვადასხვა გუნდებში, შესაბამისად თემურ ქეცბაია და კახაბერ ცხადაძე, რომლებიც ასევე საქართველოს ნაკრების მწვრთნელებიც იყვნენ, თავიანთ კარიერაში გუნდთან ერთად არიან და საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში ითამაშებს საქართველოს ნაკრების ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი შოთა არველაძე, რომელმაც სულ რამდენიმე მე დღის წინ ჩაატარა თამაში მთავარი მწვრთნელის პოზიციაზე თურქეთის ჩემპიონატში და ის ახლა უკვე გუნდთან ერთად იმყოფება. ქართველი ფეხბურთელები, ყოფილი ფეხბურთელები ამბობენ, რომ მათთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სტადიონზე დაბრუნება და მოხარული არიან, რომ ქართველი გულშემატკივარის წინაშე კიდევ ერთხელ მოირგებენ საქართველოს ნაკრების მაისურს.